ხეში ჩაპო. ჰეი! ჰაი! ჩაპო, რომ შეიძლება თქვენი პირადი ცხოვრებიდან. ოღონდ ცხოვრებ რა. მივათ რომ ცხოვრებას გკუთხარ. მა მოწეთალო რა არის იქით. ცოტა მე არ. იცი რა, იმის აი ტელეფონებში რა არის ხოლმე ფიქტები ეს არის. იმის ასოციაციას იწვევს და უკვე ფსიქოლოგიურად. ესეთი რა. შოთ. აბა მე შეცვალე ესეთი. ამით მას ჩაიწე ტელეფონში. ანუ თადარიგსი ჭერ ხო? ეს არის ლია. დედაჩემის დედა. 90-იანი წლების ბოლოს ლიამ კამერა იყო ხელში და დაიწყო გადაღება. და აღარ იწალებ, როცა ვერენდობი შეხედოს, ხელი თუნუ გააყენებ მაშინ. უნდა მეჭირას უდე. არა, კაცო, გავუშვი ხელი და მიდის მე. გადაღება ასწავლა შვილსაც. დაივიწყე ხო კამერა და მიდი მე გაშენო. მოგვიანებით შვილი შვილსაც. თვალი ჭუჭიანობა გამოჩდება ნახოთ. არ იცი როგორ უნდა გააკეთო? არა, ისე მომდავხავს ჩუმ. არა, ეს ხარ ესე მსხვილი პლანეტა ის მომდევს. აი და აი ეს უნდა გადაწიო და გავისაჩუტე. მიხვდები მოკლედ რომ მე არ დაგწა. შორს მეკარტა. რაო? აა შორს დავიყვანე და ვინახე. შეიძლება და დაანებე თავი ამის გადაღება და აჭამი საჭმე. ოჯი. მაგრამ ეს ფილმი ხალიჩაზეა. ახლა სად არის ხალიჩა? დილამში არის. გარაჟში. ხო. აია. ეს მიშაა мама ჩემი. რიგით მეორე мама. ჩვენ არ ქოქოთ ხო? აი, ნახსადი კიდება. ამაზე უკეთესია. და უფრო მარტივი. ой, ხალჩაჩა. ხალჩა შალვა მოიტანა. შალვა мама ჩემი იყო. 15 წლის ვიყავი და პრაღაში მივიდიოდი წელს ბათუმში არც მოჩახულიყავი და და მედალია სლოვაკეთში არა უკრაინაში. აქ დედა ჩემი თაკო. უყვება როგორ გაიცნო შალვა ბათუმში. როცა 15 წლის იყო. ცენტრალური ბულვარი იყო იქ შადრევნები, იქ შიგნით ბამბუკებში იყო სკამი. იქ და შალვა. მაშინვე რაც მეხუთე ძალიან მოვეწონა და მეც მომეწონა. გაცი ეს კამერა. ჩი. ვითომ ტელევიზიაში ვე. კა? კა? სუპერსტარია ზოგი. ჩავას რაღაცა ძინაპრების ნაკონი ძველი ხალიჩი. ჩაწერები ახლა? კი. ციტელია ჩართული, ციტელზე ვიწერები, აღარ მოსალ თავიდან ვიწყებთ. მოკლედ ეს ხალიჩა არის ძველებური, მოიტანა შალვამ. რაღაცა ბაბუამისის ნაკონი, თუ რაღაც მოკლედ ძველია რა, ოჯახის ძველი ნივთი იყო და მოიტანა თან არის 90-იანი წლები, არის შიმშილი და უბედურება. შალა ძალიან უნდა და დავქორწინებულიყავით. რა თქმა უნდა, მაგისთვის ფული არ ქონდა. და გაახსენდა რომ სახში ქონდა უძველესი ხალიჩა რაღაცა, საგვარეულო. და გადაწყვიტა გააყიდა. ხო და არ მახსოვს რამდენი ხანი დაატარებდა ამ ხალიჩას აქეთ-იქით, არავინ არ ყიდულობდა.
ბოლოს მახსოვს, აი რა ჩემი თვალით ვნახე ნიშას და შალვას ერთად ჰქონდათ ერთ ხალიჩო გადებული მხარე. როგორც თაკომდა ლიამ მითხრეს, ნიშაც ახმარებოდა შალვას ხალიჩის გაყიდვაში. ყველაფერი მაინც ავანტიურად შეხერდა და გამოიყურებოდა ახალი ის იყო მაშინ ხალიჩების აუ ხალიჩებს ყიდულობენ მილიონ დოლარად და აი ჩვენ როგორც ხალიჩები აი ჩემი ხალიჩა ყველაზე მაგარი იქნება და რაც ესეთები რა არასერიოზულად უყურებდი ხოლმე ეგეთ რაღაცებს თან არ იყო ამდენი არც სავაჭრო წერტილი არ იყო არს ამდენი ჩავიბარებ ძველმანებს არ იყო შრალი ხიდიც არ იყო მეგობრო მაშინ არ იყო ესეთი ადგილები ცაცები მახსოვს რომ ვიარეთ და ვინოს გადავდივარ. სამ ბევრი წლის წინ იყო ნაღდა თარაფერი და მახსოვს ახლა. ის კონკრეტულად არ მახსოვს. რაღაც თამარა ელმობს ესე იგი ეგრე იყო. ეს ყველაფერი არის. თაკო და მიშა იყვნენ ძალიან კარგი მეგობრები. ისეთი მეგობრები, რომ ერთმანეთის სიყვარულების და გულის პრანჭების ამბავს ერთმანეთს უყვებოდნენ და ერთმანეთთან მოთქვამდნენ. თაკოსგან მეგობრობდა შალვასთანაც მიშა. მე ვცდილობ მოყვე ხალიჩის ისტორია, რომელიც დასაწყისშივე განწირულია. ის უნდა გაიყიდოს. ჩააგდებდნენ ამ ხალიჩას სამჟიგულში და დადიოდნენ. ანუ მოიტანდნენ ბოლოს უკან სახლში. ვერ მიავიღე ჩემ თავზე მე გავყიდი მეთქი და აი ესე. ვითომ გავყიდე. მაგრამ ხალიჩა დღემდე ოჯახში რჩება. რამდენიმე ადამიანი მოგვადგა ამ ხალიჩის საყიდლად და რაღაცაირად ვერ გავყიდე, იმიტომ რომ შალვას მოტანილი რომ იყო და ეს ერთადერთი რაღაც ქონდა მშობლებისგან. ესე იგი რაღაცა თუ ღირდა რომ მოიტანა. და ვითომ ვიღაცა მიყიდა და ვიყიდე მე. ეს ხალიჩა მგონი $100 აღარ მახსოვს. ჩემი რომ ყოფილიყო? არც მაშინ შევინახავდი ჩემი წინაპრების რომ ყოფილიყო. განსაკუთრებით იმ გაჭირვების დროს. მაგრამ რა კი შალვას უნდოდა ესე რაღაცერად ვერ გავაწბილე. ცდილობ ყველასგან მოვისმინო ვის რა აკავშირებს ამ ხალიჩასთან და ეს ხალიჩა როგორ აკავშირებს ამ ადამიანებს ერთმანეთთან. რატო გესაყვარლებ შალვა ძალიან საყვარელი იყო. ძალიან თბილი ადამიანი იყო და რაღაცნაირად ისე იყო რა უკვე შვილივით მყავდა. ახო მარტო თაკო მყავდა და თავიდან ბრაზდებოდი ძალიან რა არ მინდოდა ესე ადრეულ ასაკში დაქორწინებულიყვნენ და თან შეყვარებულობის დროს არაფერს არ ვერჩოდი. სამაგიეროდ შენ გაჩნდივნები. ხოდა ეგ ძალიან მაგარი ამბავი იყო. დაქვია? რამდენი წლის ხარ? მამას რაქვია შალვა? და ოჯახი შალვა? შალვას გაცნობა ვერ მოასწარე. მე ადგილი ვერ ხვდი, ძენ. რამდენი წელს ხარ мама? ეს ორი გამო. ეთიო, ეთი. ახლა მასე დიდი ვარ ასაკეთი. აქ შალვა 23 წელს არის. მე 28-ის. აუცილებლად მეკითხა ექიმს.
დედა მეკითხება. ჩემი სიცოცხლე ვინ არის? მე. შალვა მეკითხება. ჩემი გოგო ვინ არის? მე არ პასუხობ. შენი გოგო არ არის. შენი გოგო არ არის. ამბობს დედა. ერთ ფილმშიც გადავე. შალვა, ოღონდ ეს ფილმი აღარ ვეპოვე. პირველი ფილმი. მოვიდა ფემინიზმი ქვია. ხო. და იქ არის ერთ-ერთი პერსონაჟი, რომელიც თავის მოსაზრებებს გამოთქვამს ფემინისტთან დაკავშირებით. ქალთა უფლებებთან დაკავშირებით და ძალიან საყვარელია იქაც. ცოტას თან მეკამათებოდა. და საბოლოო ჯამში მე თან ხმებოდა. იქა გადავიღეთ ფილმი მე. აი შეიძლება გამოვწო. გაინტერესებს კიდევ რამე? ორი წლის ვიყავი მამამ თავი რომ მოიკლა. თვითონ 24-ის იყო. რაღაც სევდიანი ამბავი, მდენხანია, არ გულაპარაკია შალვაზე და. ხშირად მახსენდება ხოლმე, მაგრამ აპარაკით მაინდამაინც არ ვაპარაკოთ ხშირად. ხალიჩაზე ლაპარაკმა ბევრი სხვა ამბავი გაგვახსენა. ვიცი რომ ძიმე ბავშვობა ჰქონდა. დედამისი ალკოჰოლიკი იყო. მამა მალე გარდაეცვალა. თვითმკვლელობა ორჯერ სცადა. ორივეჯერ ნასვამი იყო. ამიტომ ზოგადად არ სვამდა. ბოლოს ჩემგან გავიდა. მოდი ჩეკავთ. ანუ შენ იმას ამბობ, იმის თქმა გინდა და ვერ ახერხებ, რომ ხომ არ მოიკლა თავი? ეგ მე მგონცხადი. ო, აბა რა. ხო, დაი. ნუ რატო ისეთი ეს არის, მაგრამ. აი, თაკვასაც მაგას ვაკითხებოდი, რომ აი ხო ყველასგან ეგსვენია, რომ ძალიან მხიარული და ესეთი იყო და კი. და ჩემ მოინტერესებდა რომ აი სიამდვილეში დეპრესიული ყან დეპრესიაში იყო თუ აი იცი რა არის მე რამდენიცაც ვიცი არც ფსიქოლოგია და არც ფსიქიატრი მაგრამ ყველაში დევს რაღაც რამაც შეიძლება არიცი როდის ვიში როდის რა გაიოზებს ძალიან ადამიანები ხალი ჩამხოლოდ დასაწყისი აი მამბებში ჩასაძიებლად რაც ბავშვობიდან მოყოლებული მოსვენებას არ მაძლევს და გაგაწოლებს ხო გაწოხებს რომ არიცი რატო როგორ ისთვის Wind of night be gone, this is not your domain. In the sky a bird was heard to cry. საკოს და შალვას მეგობრები მოდიოდნენ ხოლმე ჩემთან. ესე გავიცანი მიშა სხვათა შორის. ხოთა რომ გავიგე სამხატრო აკადემიაში სწავლობ და მე მისი გრაფიკული ნამუშევრები ნახე და მომეწონა ძალიან და დასწავლობდა ანიმაციას და გრაფიკას. თხოვე ჩემთან ეთანამშრომლა როგორც ოპერატორს, მოესინჯა ოპერატორობა და აი კიდან მოვდივართ და ერთად ვაკეთებდით ფილმებს მე უკვე. გახდა ჩემი თანამშრომელი ერთი სიტყვით. თან სწავლობდა და თან მუშაობდით ერთად, დავდიოდით ღეღრე, ვიღებდით ფილმებს აზერბაიჯანულ სოფლებში, ზემო მიმართულ სოფლებში, სადაც უფრო ისეთი იყო, ვიცი, ხალხი არ იყო დანახული საზოგადოების არა და გვინდოდა რომ ეს ადამიანები გადაგვეღო, იმათი სათქმელი მოგვეტანა საზოგადოებამდე, ვინც ვისი ხმაც არისმოდა და ვინც არ ჩანდნენ.
და ძალიან ისე იყო ჩართული ამ საქმეში და ძალიან მაგერია. ეს იქ ცოტა მზე რომ ცემდეს რა კულურ და ისე წარმოდი ახლა ზეზე როგორ იქნება ცალკე დეტალები ყველაფერი და ისე ცოტა კულურ. ძალიან ბევრს იღებდნენ. უღებდნენ ერთმანეთს. მეც მიიღებდნენ. მე შეგაძლიათ. მე ცხოვრობდი. და შენამდე ზრუნი შეგიყვარდა. ეთიკა დაუბნებს თვალს. საჭერდა მიშა. წავიდა, წავიდა. წავიდა მომიც მზარაც მინდა გადავიდა რა. ერთხელ ესე აყვანილი ყავდი, ძალიან გიყვარდა მიშალა. ესე აყვანილი ყავდი და შალო სურათი მქონდა იქ დადებული თაროზე და ესე მიგიყვანა იმ სურათთან და უცებ უთხარი შენ ავას ეძახდი შალოს და მიშიკო, მოდი რა შენიყავი ჩემი ავაო, ესე უთხარი ზუსტად და ნუ გაგვეცინა მე და მიშას მაშინ მართლა ხა და ესე იმ შემდეგ არ მომხდარა, მაგრამ აი ხა დაგანახები მიშიკოს, ნახე. ხო ხე მიგიყვე ჩანს ახლა შეხედე. ხედავ, დაინახე. შედი. რას ხედავ მიშიკოს? მიშიკა! მიშიკა! დაიღო. გიებს. ჩანს, თუ არ ჩანს ვერ იღებ. ჩან თუ ხედავ მიშიკოს იღებ. ხედავ? ხედავ? აი მე მი. გიცინის? ახლა მიშიკა დაინახე. მიშიკო თვითონ ვერ დაინახავს ახლა. მოდი დაინახე. ფიქრი რომ მომა მე დაინახავს, მეცა. დაინახე მიშიკო, მე შეუნდა დაინახო. აა მიშიკო დაინახე მიშიკო. ბაბა მიშა ძალიან მომწონდა როგორც მამიკო. და დემონსტრატულად ეძახდი მამას. მართლა? მართლა. ხო, ხო. мама ეძახდი და მე როგორც კი დაქორწინდნენ ესენი. მიშა და თაკო, მე როგ მიშას და მურს ეძახდი. უკვე სახელით მიმართავდი რომ გაინახდე უკვე რომ ნამდვილად მამიკო გახდა შენი. მე კარგია, მე მეგონა არასდროს არ ეძახდი მამას და დედას. კი, ეძახდი სანამ დაქორწინდებოდნენ. მანამდე ეძახდი. და მე ესე ვხსნი ამას რომ აი გინდოდა რომ мама ყოფილიყო შენი. რამდენი წლისა ხარ სოფო? 4. სოფოზე ეშინია სანჩოსი. აი, ხოლაფერი. თავთან ვერეფერება, იმიტომ რომ ეშინია რომ არ უკმინო.